ბორის რიჟამაძე, რადიუმი. რადიუმი არის პროგრამული უზრუნველყოფა კლინიკებისთვის, მათი რადიოლოგიური დეპარტამენტების სრულად სამართავად. რადიოლოგიური პროცესი საკმაოდ რთულია და ბევრი პროფესიონალის ჩართვას მოითხოვს. პროცესების გამარტივება, ავტომატიზაცია და საჭირო AI ტულების გამოყენება მნიშვნელოვნად ამცირებს დახარჯულ დროს და ამარტივებს პროცესს. სამედიცინო იმიჯინგის შენახვა, არქივაცია და ექიმებს შორის კოლაბორაცია არის სისტემის ძირითადი კომპონენტი, თუმცა ამის გარდა გვაქვს ქართულის ფიშტუ ტექსტი, სამედიცინო დოკუმენტაციის გენერაცია AI საშუალებით, რაც არის სიახლე არამხოლოდ ჩვენი ბაზრისთვის. ამ იდეაზე მუშაობა დაიწყე მარტო რამდენიმე წლის წინ. მან მაშინ არ იყო საუბრად არც ტექნოლოგიურად, არც ჩემი რესურსებით ამის გაკეთების საშუალება. GITA-ს საგრანტო კონკურსში მონაწილეობა მოგვეხმარა პირველ რიგში, რომ გაგვეგო პროცესი, როგორ უნდა დავალაგოთ, სხვა სტარტაპები როგორ მუშაობენ, რა გამოცდილება აქვთ და ეს თანხა კრიტიკულად გჭირდებოდა ეხა ძირითად სეილებისთვის და გარეაქტივობის დასაწყებად, რაშიც ძირითად მაგისთვის გეგმავთ, რომ ეს თანხა დავხარჯოთ. სტარტაპის ცხოვრება რთული და დამღლელია იმ ხრივ, რომ პრაქტიკულად ვერასდროს ისვენებ, მუდმივად ჩართული ხარ, თუმცა ამავდროულად უაღრესად საინტერესოა პროცესი, არასტანდარტულია პრობლემები, სამუშაო გრაფიკი და მიღებული შედეგები. საქართველოს ბაზარზე ჩვენ პროდუქტებს უკვე იყენებს 10-მდე კლინიკა და მოლაპარაკებები გვაქვს რამდენიმე დიდ ქსელურ ჰოსპიტალთან. ადგილობრივ ბაზარზე შესვლის პარალელურად უახლოეს მომავალში გეგმავთ შუა აზიის ქვეყნების ბაზარზე შესვლასაც.